ვიღებ Brawl Stars, ჩემ მეგობართან ერთად, როგორც შეგკვირდით, როგორც ის არ ვიცი, არ ვნახე ლაიქები რამდენი იყო და დღეს გადავიღებ გიოსთან ერთად. მიესალმე მაყურებლებს, გიო. გამარჯობა. მოდი ჩვენ დღეს ვითამაშებთ Brawl Ball-ს, რადგანაც მორტისი და სპრაუტი ძლიერია Brawl Ball-ში და მოდი დავიწყოთ. დარდე, გიო? მე 7-იანი ყავს და 10 იმაზე. იმედია, ჩემი ხმა კარგად ისმის და გიოს ხმა. მერე ვეცდები ცოტა ძალიან ცოტა ხმა მაღლა ვილაპარაკო ან რამე ეგეთი. ეხლა მოდი ემზის გავურაშოთ. გაჯეტი გამოვიყენეთ ყველა. მოვკალი ემზი. ძალიან ყოველთვის არ გამიტანებია, მაგრამ ემზისთვის გამოვიყენე, მოვკალით ემზი და გაგვიტანა სავარაუდოდ როზამ. ეს ჩვენთვის ძალიან ცუდია. სანამ ვიდეოს უყურებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და დააკომენტარეთ ვიდეო. და გააქტიურეთ ზარის სიმბოლო, როცა არ გამოტოვოთ ახალი ვიდეოები. ეხლაც გაგვიტანეს მგონი. სუპერს თუ არ გამოიყენებს ფრენკი, კარგად მეთქი და გაგვიტანეს გოლი ძალიან ცუდი ხელი იყო ჩვენს მხრიდან. ეს არა, სპრაუტი იყო, სპრაუტი ჯობია, მეტი არავიზე არა გაქვს გაჯეტი. ხო? ხო. ო ბიჭო, შენ მეორე გაჯეტი აიღე, გაიგე მეორე. ვიცი, მეორე გაჯეტი ავიღე. მინდა რომ მორტისი ავუქაჩო 25 რანგზე. აი ამ პატრონს. შენ გაქვს არხი? YouTube არხი. არა, მაგრამ ვარ. 700 ფოლოვერი მაქვს. რა გაწერია? გიო ბერო 05. ყველა გამოიწერეთ გიო ბერო 0-ის არხი. არხი კი არა, ბოდიში, ისე რომ. პასი? ჩემ პასე? ეუ, თუ ჩემ პასავს ჭკვიანი იქნებოდა. არა, ეხლა დებილურად ვითამაშე მე თვითონ. ორი ბრავლერი მოვკალი მშვენივრად, მაგრამ მერე ვეღარ. აქეთა ბიჭო და ის ბიბი რა დებილურად თამაშობს. კაია. და სო გოლია. სავარაუდოდ გოლია. არა გოლი. სავარაუდო არა გოლი, მაგრამ მოვკალი პოკო, მოვკალი ბო, მაგრამ ტარა ვეღარ მოვკალი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერია ტარა, ხო იცი და გოლი გაიტანა. რაღაცა. იო იო იო. არა, გაგვიტანეს გოლი. არაფერია მაინც. დიდი არაფერია. 1-1-ია. მოდი, აქ პოკო ჯერ ესე გავრაშავ, და კაია! კაია! არაფერია. რაღაცა ავიღენე ეგეთი იმისთვის. არა! აქ რა მოუნდა მაგ ნუბ ადამიანს? ამის მერე მგონი მერე ამის მერე ბეას დავიყენე, ბეა კაი ბრავლერია. თან ბეა აგიფუშე. არა, კი ბიჭო ეს პოკო ჰილავს და პოკო რო დაიყენო შენც. ხო, ანუ მე არ ვიცი რა ლეველი კი არა მაქვს. პოკოთი თამაში იცი კარგად. კი, ძალიან კარგად ვიცი, მაგრამ აი ბოლო ფავერიანი რო ასე რომ კარები კაია? კაია კარები რო ჩაკეტე? აუ ეს ბიბი დებილურად რატო თამაშობს ეგრე? ვერა ეს კარგად. ამის გამო წავაგებთ ეხლა. შეიძლება ეს ხელი წავაგოთ. ან რა. არა. მოდი შენ გჭირდები, შენ გჭირდები, შენ გჭირდები. გჭირდები, მოდიში მე. და სო! არა, რატო ჩაკეტე? მოკვდები. გამაიყენე ისინი. ცოცხალი ხარ? ეხა ყველაფერი განადგურდება. ესე წავალ, ესე წავალ, ესე ვითამაშებ. ვერ ვითამაშებ, გაინც კარგად. შევრაშე, ძალიან, ძალიან, ძალიან შევრაშე და ვერ გავიტანე. არა, გაგვიტანეს. კაი, მოდი ვითამაშებ ჯინითი. ბეათი ბოდიში. ეს ვინაა, პოზი. მალე რაღაც დაიწერა და რაღაც გამოვიდა. მოდი დავიწყოთ. ბეათი. და შენ პაკო დაიყენე. პაკო დავიყენო? პაკო 6 გხავს. კარგი, ეხლა ვნახო. ამდენს მე მორტის დავიყენებ. ბაზარი არა, შენ დამჰილავ და მე იმას შობა. აუ ერთი მესამეც რო მესამე მერე გიო დავიმატეთ კიდე და ის რა ქვია, ის ტარათი იქნება, მე მორტისით და შენ იმითი და მაგარი კამბა გამოვა. შენ დაგვჰილავ, მე ის რა ქვია, ადამიანებს ვუკლავ და ის სუპერს რო ჩაყრის ტანკ ბრაულერებში დამეხმარება. ძალიან კარგია. მაგ აქაუნტზე ტარა არ აყავს, ხო? ხო, არა მყავს, მყავე კი, მყავს. მერე ტარა დაიყენე, ტარა უფრო ჯობია. იმიტომ რომ ტარა რო ჩაყრის, მე ძლიერ ბრაულერებს ეგრევე მეც შეურაშო და შენც შეურაშო და ეგრე მოვკლათ უფრო ადვილად. ეხა თუ მოვიგებთ პაკო ისევ გიყენოს. და თუ წავაგებთ, აღარ გიყენოს. ძალიან კარგად თამაშობენ და აქეთ მყარეს. SMG არ თამაშობს კარგად ძალიან. 6 წუთია რადგან ვიღებ. ორ ეპიზოდად დაიდება, ესე იგი, ეს იქნება 11 წუთიანი და დანარჩენი კიდე 11 წუთიანი. გამოდის 22 წუთიანი? ხო, 22 წუთიანი გამოდის. ხო, 22 წუთიანი გამოდის. არა, არა, გადი, ძალიან შემოგვი ძალიან შემოგვირაშეს და ემზი, შენი იმედ არ ვართ. კაი, წავაგეთ. ვაღიარებ რო წავაგებ ამ ხელს. ნა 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 ნა. მოდი ჩვენ უცბად სულ უცბად იცი რა გავაკეთოთ? იუაუ მაგრა გაჭედა. კაი, მაგრა ჭედავს ანუ გვინდა ეს მუსიკა. არ გვინდა გაჩედი. აჩუნდი. შენ არ გეუბნები გიო. მუსიკა ჩავრთე და ვერ გამოვრთე. აუ! რა ჩუნდება ეს მუსიკა? კარგია რომ აი გვინდა თუ კარგი დაგვიტან. ე კაია ვარ, წავაგეთ ახლა. ბარლით ვითამაშო, რითი ითამაშო, რითი ვითამაშო, ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. ბიჭო. კიდე წავაგე. კაი, 6000 გარანტირებული დაგვაკლდა და ძალიან ცუდია, ძალიან, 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 ძალიან. ერთი ხელი სულ რაღაც მინდა და 250 მისე შევასრულებ. უკვე ვარ იმაზე 900-ზე. 900-ზე კი არა, რა 900. სი. მეგობარი შემოვიდა კიდე. ჩემ შემოვიდა. ტარა მე ოღონდ ეხა ის შემოვიდა ბიჭო, გიო შემოვიდა, მაგრამ ვერ ვიმატებ, ორი ყავს. ო ვიცი. მოდი ტარით ითამაშე და მოდი დავრედოთ და ბაზარი არა. უნდა მოვიგოთ ეს ხელი. რადგან ეხლა ძლიერი კომბო ვართ და დროში. ამ ხელს მერე დაგემშვიდობები 11 წუთი გავა. გავა. და მერე კიდე 11 წუთიანი გადავიღებ და დღეს მგონი სამი ვიდეო დაიდება გიოსთან ერთად. ხო რა. ოპა. ვერ იტოვე. კაია, კაია, კაია. რომ შენ ეგრევე მოკლე. უაუ, რა კარგია რომ ერთი ტანკი რომ აუ, ერთი იქიდან წავიდეს, ერთი აქედან და ამ კარლის გავაპობ შუაზე. გავაპე შუაზე. აუ, ეს ამ პემს ვეღარ გავაპობ შუაზე, იმიტომ რომ არა მაქვს ტყვია საკმარისი. და აქ ბიბიმ გამომირაშა. კაია, შენ რომ მოკალი. კაი. პემი მოგვიკლეს. პემი კი არა, ჯექი ყავს გუნდში. ჯექი მოგვიკლეს, ძალიან ცუდია. ეს ხელი სავარაუდოდ მოვიგეთ. პასი, პასი! ბიბი მოვიდა და ვეღარაფერს ვეღარ გავაკეთებ. რაღაცა გავაკეთე და 10 HP-თ გადავრჩი ისე. და მერე მოკვდი. მიდი, სო, ბიბიმ კი არა, ჯექიმ გაიტანა გოლი, ყოჩაღ. ხომ ვთქვი? ამ ხელს მოვიგებ მეთქი, ხო ვთქვი? ამ ხელს მოვიგებთ მეთქი, ხო ვთქვი? ჩვენ ორმა გვიყურებს, ეხა ორი ვიღაცა გვიყურებს ჩვეულებრივ. ორი ადამიანი გვიყურებს, რა მაგარია. წავედით აქეთ. აიღე. ნალეჩი რა გაძლევდი! ორივე. პასი! უფრო მივცე. ჯექის რატომ იცი? კაი, ჯექიმ გაიტანა მაინც გოლი. ოჩახ და მოვიგეთ ეს ხელი. სო შევასრულე 250-იანი მისია შევასრულე. ისე რა ქვია. არაფერი. Big box გავხსნით დღეს. ბიჭო, დღეს მეგა box გავხსნით. ხო და ბიჭო, იცი რა მოხდა დღეს? გუშინ უბრალოდ სამი ბრავლერი დავაგდე. ჯერ ორი ბრავლერი დავაგდე big box-ში. 18 გოლი ამომივიდა და მერე მეგა box-ში დავაგდე. თუ გინდა განახებ აქაუნტი. მიდი აბა. კარგი. ანუ ეხლა გავალ. ეხლა და მოვალ. კაი მეგობრებო, დღეისთვის ეს ვიდეო არ იყო გაგრძელება იქნება 11 წუთს მალე იმშვება ეშვება და ამ ვიდეოში ისეთი მოდი ბიჭო ვითამაშოთ და ვიდეოსთვის მეგაბოქსისთვის დავიტოვოთ, კაი? მისიებში. აი. ესე იგი, დააგდო ტარა და გეილი და ტარა და გეილი ყოჩაღ შენ ტარა და გეილი მაგარია. კაი მეგობრებო, დღეს თქვენთან ერთად იყო ლუკა TMG და აბა ჰე და აბა.